შექსპირი. გამარჯობა. გამარჯობა. აი ესე უმახიანი დაწება მე მგონი. მოდგებს და კაი აქეთკენ რომ გადმოუჯეთ. და იჭი ის როგორ ძერო ჩახედო თვალებში მეგობარს. თვალებში ჩახედო მეგობარს. კი, ზუსტად მივხვდე რა ფიქრობ რა რეაქცია გაქვს. კი. ეხლა მე მჭირდება რომ მას კარგად ვუყურო თვალებში, იმიტომ რომ აქ საოცარ ცეცხლი დატრიალდება. შენ უყურე რაც მოხდება ჩვენთან და მე გიყურებ შენ. მაკონტროლე. გაგაკონტროლებ. მოკლედ რაც მოხდება ამაში დამრაშავად მე და ნიკა. რაც მოხდება დავითაო. 1 2 და 7. Браво. Браво. ეს მუცლის ესეთი მოძრაობა მე არ მინახავს. აკეთე ეგრე. ზრო გავაკეთე ხა, ადგე რას იზამ. მართლა ეგეც თუ შეგიძლია. ნანუკა გადავირები შენზე. არა მე ეჭი მაგრამ დღეს მე და ნიკა შევესწრებით რომ დავეწაფოთ ამ ხელოვნებას. რა არ ამგონია. აა ისე რომ იცოდე კიდე ისტორია მოგიყვა. მოდი ჯერ თქვათ ვინ იყო ეს არა ჩვენ მეგობრო. ხო, ნახოთ, ნახოთ, ხალბატონი ნინო. იყო ჩვენ პატარა ანონსი გავაკეთეთ რომ ის პითონთან ერთად მოვიდოდა ჩვენთან სტუდიაში, მაგრამ რა თუნდა ნინოს პითონი.
პიტონსაც გააჩნია. არა, აგრესიული არის ახლა ამ ეტაპზეო და ყავს იცვლის. ხო, მის აქ მოყვანას ჯობდა არ მომეყვანა. ეს პერიოდი ახ გაზაფხულზე იცვლიან ხოლმე ეგენი. ხო, გამოიცვალე უკვე. მე უკვე გამოვიცვალე და ავტომე. რატომ არ საჭი? ის არა გიჩენს ესე. მოკლედ, ნინო ახლა იცვლის. ჩემი ალბინოსი პიტონი. იცოდ ახალი აღარ მომივიდა და დარჩა ესე. მოკლედ, ნინო შემოგვერთდება კლავაც ნინო ლეჟავა მასთან. როგორი მოსასხამი შემო. არაჩეულებრივი ბატონი ოთარ ცერცვაძე. დიდი მადლობა მომძანებისთვის. გასაოცარი რამ ვნახე ახლა მე. კი მქონდა ნანახი. ძალიან. დიდი მადლობა. ძალიან ძირ რაღაც გაცხია. მასი მადლობა. ხო, მაგრამ მე გავოცდი მართლა მე ახლა არ ვიტყვი პირველად ნახე ეს ცეკვა ნანახი მაქვს, მაგრამ აი ეს მუცლის საოცარი მოძრაობა ესე ახლოს და თან ესეთი მე მართლაც არაზოს არ მინახავს. მასი მადლობა. რთულია ხო ძალიან? ძალიან რთულია. საერთოდ 19 წელია ცეკვა, ჩემი თავი მაქვს მოსინჯული თითქმის ყველა ჟანრში. ცეკავდი ქართულებსაც, ცეკავდი სამეჯლისაც, ცეკვებსაც. ო დავიღე. მაგრამ საბოლოო ჯამში გადაწყვიტე თუ ბელიდენსი. საბოლოო დიდი ხანი რამდენადაც ხა წარმოუდგენელი ჩემი ვიზუალიდან გამომდინარე. ცეკავდი ჰიპ-ჰოპ, R&B სტილშიც, მიყვარდა ძალიან MG სტილშიც ცეკვა, მაგრამ ბოლოს რატომღაც ამან იმძლავრა ტიპში. რატო? არა, იმიტომ ძალიან უხთება. რატო? ესე იგი, თუ გაინტერესებთ, ანუ საიდან წამოვიდა? კი, კი, ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ მე გაოცებული ვარ, ბევრად უფრო ვიდრე მეგონა. ესე იგი, ისტორია. ესე იგი, ეს ნანგა, ესე იგი, ეს მოდის ჯერ კიდევ ძველი ეგვიპტიდან, ფარაონების დროდან, როდესაც ეს ჯერ კიდევ არ იყო ცეკვა. ესე იგი, ეს იყო ასე ვთქვათ, სამედიცინოდ იყენებდნენ აი ამ სპეციალურ მოძრაობებს. დიახ. კარგად ვიცით, რომ მაშინ მედიცინა არ იყო თავის ესე იგი ადგილზე. კი, არ არსებობდა ტრადიციული მედიცინა. ესე იგი და მომავალ დედებს ამზადებდნენ ნაყოფიერებისთვის. და ანუ ეს მოძრაობები მაგალითად ყოფილა მედიცინა რა გასერჩი. ანუ ეს მოძრაობები უადვილებდა მომავალ დედებს, ესე იგი მშობიარობის პროცესს. ანუ ეს რაღაცა რაც ეხლა ვნახეთ. ბატონო, ეს არის ქალური ორგანოებისთვის იდეალურია, სიმკვრივისთვის, ტონუსისთვის, სისხლის მიმოქცევისთვის. ყველაფრისთვის იდეალურია. ანუ გაჩენასა დავაპირებ, უნდა მივაჯიშო. ჩაეწერე და გავაპირებ. 40 დაუკრავს. 40 დაუკრავს მაგ დროს. არის პრობლემა. კი ბატონო, და ძალიან ბევრი ქალბატონი ზუსტად ამ მიზეზით იწყებს ეს ეგვიპტეში და მე ვიცი რომ აღმოსავლეთის ბევრ ქვეყანაში ბელიდენს კაცები ცეკვოდნენ, სადაც მამაკაცების ცეკვა იყო, ხო? ფარაონების ამზადებოდნენ ეს რაღაცა. არა, მამაკაცები ცეკვობენ ამ ცეკვას. ეგვიპტეში საკმაოდ აქტუალური იყო მამაკაცების მუცლის ცეკვა, ეს ძალიან ლამაზია. ცით რა მომენტი აქ საკმაოდ სამწუხაროდ ვერ აღიქვამენ, მაგრამ საზღვარგარეთ საკმაოდ პოპულარულია და საკმაოდ ახაც პოპულარულია ჩემი აზრით. შეიძლება ჩვენ უფრო პატარა არეალი გვაქვს და რესურსი არ გვაქვს იმხელა როგორც ვთქვათ ევროპაში, ამერიკაში, მაგრამ ახაც ძალიან დაფასებულია როგორც ვიცი. კი ბატონო, უკვე დაფასდა, თორემ იყო პერიოდი სადაც დაახლოებით 10-15 წლის წინ ამ ცეკვებს ძალიან ქონდა სახელი კატეხი. კი, იმიტომ რომ არ მოწონდათ რომ ბევრი ხორცი ტიტული ჩანს. კი ბატონო. მე მგონი მიზეზი პირველი არა? კი ბატონო, არა, მიზეს მე იმას თვლი რომ არასწორი ფორმით გადმოსეს ეს ცეკვა თავის დროზე. ანუ ძალიან ბევრს გონია დღემდე რომ ანუ მუცლის ცეკვები ეს ასოცირდება რატომღაც დღეს უკვე აღარ, მაგრამ ადრე გონათო ეს ასოცირდებოდა რაღაც სტრიპ არტთან. არ შეხოთეშორს იყო თბილისში რამდენიმე ადგილი, სადაც კი ბატონო, სადაც ამ მიზნით ცეკვავდნენ გოგონები აი ამ ცეკვას მუცლის ცეკვას. ეს არის ძალიან ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ მე სტრიპ არტის საწინააღმდეგო არაფერი არ მოს პირიქით თვლი რომ ჭეშმარიტი სტრიპ არტი ეს არის ძალიან ლამაზი. ძალიან ძალიან ლამაზი. იდეალურად უნაფლობდე შენ სხეულს და შენი სხეულის ყველაფერს იდეალურად უნაფლობდე. არანაკლებ რთულია, მაგრამ ეხა შეადარო ორიენტალი იმ ქვეყნიდან საიდანაც ეს მოდის, სადაც სიტყვაზე ცოლებს ქმრები ამათრახებდნენ ღალატისთვის და ხელს აჭრიდნენ გორდობისთვის და ხოლო თვალები უნდა გიჩანდეს და არა ფეხის თითი თუ გამოგიშ და დამთავრებული ექსპერიმენტი საქმე. ხო, ანუ ეს და ეს რომ შეადეს რაღაც სადა დედამიწა შეადარო ერთმანეთს, ამიტომ ძალიან დიდი შრომა დამჭირდა მართლა. პირადად ჩემ თავზე ვსაუბრობ ამ მომენტში, არია რა თქმა უნდა მოცეკვავე რომაც შეიტანეს წვლილი ამ ცეკვებში და მე არ შემიძლია ვთქვა რომ მე ვარ მარტო, არიან ესეთი ადამიანები. არა, მე ვიცი რომ არიან რამდენიმე. კი ბატონო, არიან და ანუ ჩვენ ესე ვთქვათ ერთობლივი ძალით რაღაც
ერთობლივი ეს ხელის ჩაჭიდებით რაღაც საზოგადოებას არ უდგინეთ ეს ცეკვა. სადისავლოთ ვინ გასავლოთ? Мне гони есть эта проблема. Дღეს აი მე რომ მომიდეს ჩვეულებრივი ადამიანს, ვის უნდა მივაკითხო YouTube-ს? YouTube-ზე how to ჩაწერე და არა, მაგრამ ეს ფოტოშოპის შესაძაც მე ამ ცეკვაში დავინტერესე ვიყავი სადღაც 14-15 წელს. ماشي, არ მქონდა კონტაქტი. სახში არ გააპროტესტე ეს, რომ აი 14 წლის გოგონამ უნდა იცეკოს აი ამ დაგვარი ცეკვა. მე საერთოდ ესე იგი ხელოვანების ოჯახიდან მომდივარ, ესე იგი დედა მყავდა ძველი ფილარმონიის სოლისტი მომღერალი ლია ლეჟავა იყო სამეჯლისო ცეკვების ლაურეატი მამა იყო პრობლემა მოხსნილია თქვენ შეხოში მამა იყო რეროს მუსიკოსი უკრავდა საქსოფონ ფლეიტაზე გიტარაზე რა ვიცი ანუ მე პრინციპში არ მქონდა უფლება რომ არ გავყოლოდი ხო და ოჯახმა ხელოვნება სწორად აღიქვა ბეგარის მიიღებდა სვანაერად ვერიქით ანუ мама როდესაც ესრება სამცხარდე და დაღუპული იყოს მაგრამ мама როდესაც ესრება ჩემს ცეკვას ისევ ნერვიულობ ხოლმე, რომ აი мама მიყურებს რაღაცა, მაგრამ თვითონ მე მამჩნევს ამ ნერვიულობას და რა იყო, რა გჭირს, ანაირად ცეკვა. ანუ აქეთ მამხნევებს რაღაც მომენტში აი სრიდი. არა, მე ბედნიერი ვარ, რომ მყავს ასეთი ოჯახი მართლა, სადაც არა, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ძალიან ბევრი ქართული ოჯახი გააპროტესტებდა, შეიძლება ეგ დაკლებათ, მაგრამ პრინციპში მაინც გონია, რომ რაღაც ხო, ორიენტალს კი არა, სამეჯლისოსაც აპროტესტებდნენ. სამეჯლისოს. რამე თუ სამეჯლისო ცეკვების დავდიოდი ამ ცეკვებზეს და რამე თუ სამეჯლისო ცეკვის კოსტიუმი ბევრად უფრო მოშიშვლებული, ვიდრე აღმოსავლეთ ცეკვის. ხო, აი გამოთავებული ამბავი. ერთი მოძრაობა ჯაბნის იმ სიშიშვლეს. კი, არა, ხო. კი, ხო. ეს ასიანობა. სად შეისწავლეთ? ესე იგი, დაუბრუნდები იმ თემას, რომ ძალიან პატარა დავინტერესდი ამ საკავო და არ მქონდა კომპიუტერი, არ მქონდა, არავინ არ იყო ფიზიკურად ის შეიძლება მიმემართა, რომ იცი რა მასწავლე ეს საკავო, მე ძალიან მომწონს. ანუ ეს საკავი გადაწყვეტს რაღაც იყო ერთი კონკრეტული ფილმი, სადაც ესე იგი სარიტუალო ცეკვას ასრულებს ქალბატონი თავისი მეუღლისთვის. ხო. და რო ნურო დავინახე ეს კოსტიუმი, რო დავინახე ეს ცეკვა, ეს სილამაზე, всё, ну იქ დამთავრდა ჩემი საქმე. მეთქი, აი ეს მინდა. რაც არის ჩემი. რამე თუ აი, რა ვიცი, ყველაფერს ვიყავი მოდებული მართლა და ну ბოლოს ჩავეჭიდი ამ ცეკვას და გადავწყვიტე ისევ საზღვარგარეთ გამგზავრებით. აი, მაგრამ აქ უბრალოდ არ არსებობდა. არ არსებობდა, კი ბატონო, და ამიღო მასტერ კლასები, მესწავლა 25 საათი ვანთომებდი ამ ცეკვებზე მუშაობას. აი, თავს ვაკლავდი. და მე უბრალოდ რო უკვე ნაცეკვი ქონდა და დადიოდა ძალიან ხე ნებისყოფ. ხო, შეეული უკვე მოდრეკილი იყო და მივხვდით ამისა ძალიან დიდი შრომა დაგჭირდა. არ არსებობდა მაშინ სკოლა, ვამბობ. ეხა არსებობს ამ სკოლა საქართველოში? კი ბატონო, მე მგონი არსებობს სკოლა, კი არსებობს სკოლა და ანუ მეც მქონდა. შევალ დღეს ჩავეცადე. მეც მქონდა ამ სკოლა, სამწუხაროდ მომიწია მე საქართველოს დატოვება ცოტა ხნით. ანუ მომიწია ამ სტუდიის ცოტა ხნით, ასე ვთქვათ, დაშლა, მაგრამ უკვე მუშაობა მიმდინარეობს ამ ყველაფერთან დაკავშირებით, სტუდია აუცილებლად. და ბევრი სურვილია ხო? ძალიან ბევრი. ნუ და პატარებისთვის ალბათ ეს ეკვა ფიზიკურად. არა, მე მგონი დიდების კარგად გაერთობია, ნუ უბრალოდ. არა, მე პირადად სიამოვნებით ვივლიდი. ჯერ ერთი რომ კარგი არის ჩემი შინაგანი ორგანოებისთვის, ლალი. მერე კიდე წინგა ყველაფერი რა იცი რა შეიძლება. რა იცი რა ხდება. ხო, მაგრამ ეხა ხელი რომ მე და თქვენს მუცელზე იქ ისეთი საოცარი, ანუ ყველა კუნთი მუშაობს რაც ვიცი და არ ვიცი ალბათ, ხო? მიხვდი რომ აღარ გინდოდა, ხო, გამეორება. არა, ვერც არა, ჯერ ერთი მე ვერ აღვიქვა ამდენი კუნთი თუ მაგ მუცელში არ ვიცი. ეს არის დამატებითი იოგაც, ხო? ანუ უნდა ვარჯიშობდე იოგაშიც, რომ ანუ ჩაკრებზე მუშაობთ? ბატონო? ჩაკრებზე. ჩაკრებზე, ანუ ველიდენს, ანუ მუცლის ცეკვას, ეგრეთ წოდებულ აღმოსავლურ ცეკვას აქვს თავისი იოგა. ანუ რომელიც განსხვავდება იქ ვარჯიში ხო არის რომ ატრიალებ? კი ბატონო. ნახერო ვეცადე ახლა. გამოგივიდა, გამოგივიდა. აუცილებლად ვეცდებით ერთად. იყო, დღეს გაკვეთილი გვა. ღია გაკვეთილი გვა დღეს, კი. რამე თუ მამაკაცებში საკმაოდ აქტუალური ეს ცეკვა, თქვენც უნდა ისწავლოთ. მე და შენ უნდა დღეს. აი, როარ ნახო ჩემი თავი, ახლა რო ცეკვა მე. და ვთქვი, შენ საიდან მოხდი ეს და არაჩოლებრი გოგონას ძალიან ბევრი ადამიანი კომპლიმენტებს წერენ და მე და შედი ჩვენთან. ძალიან დიდი ფრი ტაიმ თავშფალ დრო თუ არ ხარ ჯერ ჩვენი მეგობარი შემოგზანდით და თქვენს თუ გაქვთ რაიმე სათქმელი გადაეცი. ოთო. Ну მე უკრავ ბავშვობიდან ამ ინსტრუმენტზე. მოგიხსენებთ, არის ძალიან რთული ინსტრუმენტი. რთულესი. შექმნილია სპეციალურად ბელიდენსისთვის. და თითეული ბგერა, თითეული რითმი არის გათვლილი ამ ცეკვისთვის. და სადღაც 12 წლიდან დავინტერესდი ამ რითმებით და რა ვიცი. 12 წლიდან 14 წლიდან, ა? რა მოგერია? ხო, და მე დავინტერესდი ერთმანეთით და ესე იგი მე შევხდი მედანინო ერთმანეთს და რა ვიცი. და იმის გარდა ასე დუეტში მუშაობთ, ხო?
ესე მაგარია, ხო, ცოცხლა. ივენთები როგორც არ აქვს. ვიცი, უკვე მოგწერეს დღეს რო გავაკეთე ანონსით, ვინ იქნებოდა ჩვენი გაზრდოვანი, ძალიან ბევრმა თქვენი ფოტოები, რესტორნების ფოტოებით გამოგზავნა და გითხრეს, რომ არჩეულებრივი ხარ და ძალიან უყვარხარ და პატივსაცემი ძალიან დიდი. მაგრამ ხარ ინსტრუმენტი აქ არის? აი, ინსტრუმენტი აქ არის. და ეს შენ შეისწავლე თუ არ დადიოდი? ნუ ჩემი თვითასწავლი ვარ. ასეთი თითება არ მიდი არავის ჩემით. ინტერნეტის დახმარებით და აღარ იცი როგორ შემაყურებელი გეკითხება და ნუ ეხლა რაღან ინსტრუმენტი არის მოტანილი, ცხადია რომ ერთი ცეკვაც იქნება, რა ვიცი, რა არის? აუცილებლად. აუცილებლად. ყველა ერთად არის ყველაზე მაგარი. ყველა ერთად. მაგეც. შენ უფრო კარგად გამოგიყვე ეს ამბავი. ისე რა უნდა გითხო, ხა სანამ ვიცეკებთ. ის არაჩეულებრივი არსება ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი რომ ვერ მოვიდა, დღეს ახლა იმაზე მომიტევი. გიჟდები პითონებზე. ის როგორ ველოდებოდი? იმიტომ არის რომ პარტნიორი უცვლელი მყავს ამდენი ხანი. ერთი პითონი სულ ყავს გორჩი. ალბინოსი პითონებზე. აი ნაჭამი შემოვღევარ ხოლმე აქ რომ არ გადამყვა. აი შემოვეჭამოს. ესე იგი როდესაც ჩამოვედი საქართველოში და გადავწყვიტე რომ ანუ ძალიან ბევრი ნერვიულობა დამჭირდა, ძალიან ბევრი ფიქრი დამჭირდა იმაზე რომ აი გავაცნო ჩემი თავი მაყურებელს, არ გავაცნო მიმიღებენ, არ მიმიღებენ. ხა კარგად ვიცით რომ საქართველო საკმაოდ მკაცრი ტრადიციების მატარებელი ქვეყანაა და შეიძლება ეს გამხდარიყო ჩემი განკიცხვის ძალიან დიდი მიზეზი და ანუ გამკიცხონ მხოლოდ იმიტომ რომ მე ვცეკვავ აღმოსავლურ ცეკვებს ძალიან გული მეტკინებოდა უბრალოდ. ნუ როგორ არ დაგეთქვა? იმიტომ რომ მე ამაში ჩავდე ძალიან დიდი შრომა. მე რა რომ მე ვცეკვავ სიტყვაზე აღმოსავლურ ცეკვებს. ცეკვა ძალიან ლამაზ ცეკვა. და ცეკვა მუსულმანურ ცეკვებს. ეს არ მცვლის მე, არ ცვლის ჩემ ტრადიციას, არ ცვლის ჩემს პიროვნებას და ჩემს საწმენებას და არ ცეკვავ. ხა და ნუ ბოლოს გადავწყვიტე რომ იყო ესეთ იყო რა არის ესეთ პროექტი ნიჭერი, სადაც გადავწყვიტე რომ ანუ გადავიმეთ ჩემი პირველი ნაბიჯები, იმიტომ რომ ნინო ანეხლა ან არასოდეს, ანეხლა ან არასოდეს და გადავწყვიტე, ანუ გამეკეთებინა ისეთი რამ, რაც მაყურებელს ანუ აკლდა. ანუ მე ვგულისხმობ შოუს. ხა მე რო დამდგარე, კი, იდეალური ჟიურის წევრები ყავდა ნამდვილად, ძალიან კარგი ადამიანები, მაგრამ მე იქ არ მყავდა კონკრეტულად ის, ვინც შემიფასებდა მუცლის ცეკვას. ანუ არ იყო ჟიურის წევრი ქორეოგრაფი, ხტები და ანუ მე რომ დამდგარიყავი და იცით მე მუცლის ცეკვას ცეკვავ და მიყურე და იქ რაღაც შეიძლება ცოტა ვერ აღეკვათ, ამიტომ მოვაწყე შოუ. მოვაწყე შოუ, გავაკეთე. პიტონი არ მიშოვი, ეს პიტონი, ესე ვთქვათ, ჩემი ოჯახის წევრია. სახლში ყოველ დღე თა? არა, სახლში არ მყავს, მყავს ნათლია ჩემთან ეგზოტარიუმში. ა სახლში არ შეიძლება ხომ ისე გაჩერება. სახლში ძაღლები მყავს, არ შეიძლება. ხოლო ძაღლების გამო. თივასო გამოდი, ხა რაღაც ყეფა არის, მის და პიტონი წევს. ნაჭამი. ხო, და ანუ რაღაც ქონდა ესეთი ვამპირების თემა გავაკეთე. ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია გულის გამოყვანა, იქ მე დაფიქსირდა რამდენიმე სასწრაფოს მანქანა და ხო დღეს რა აჟიოტაჟი იყო, პიტონი მოდის და გავარდა შვიდი კაცი სახლში წავიდა 4-მა სასწრაფო გამოიწვია, მაგრამ ანუ არის რა ფოტო მასალა, ნუ იმ მე მგონი იმ გოგოს სახეც არის დაფიქსირებული, როგორ ძალიან შეეშინა და ყველა ინტერვიუში ესე იგი უბოდიშებ ამ ადამიანზე, კიდევ ერთხელ მოგიკითხავ. ამიტომ გული გაგიხეთქეთ, მაგრამ ნუ ეს იყო შოუს ნაწილი. იყო არაჩვეულებრივი. ამან ესე ვთქვათ რაღაც თავი. ხო და ანუ გამოკიდებული ხარ ეხა მის ხასიათზე? ხო, კი. უფრო დაგჭირდეს შოუსთვის, შეიძლება ვერი ხასიათი. რა მომენტია, იცით, არის 3 მეტრა ნახევარი დაახლოებით, საკმაოდ მძიმეა. შემოგეხვიო? რა ხარ შენ 3 მეტრა ნახევარი? საკმაოდ მძიმეა და ანუ ცეკვის დრო შეიძლება სულ შემთხვევით, რაც არ უნდა მოჩეული გყავდეს, ან ფეხი დაგედგას ცუდად, ან ზოგადად გაიწუთოს, რა? არ გიქმეს, მაგრამ შეიძლება ადამიანს რო დაადგა ფეხი, ის გიქმეს, ხო? და გველს ყვა. დაიგებს ხილოფიყვი არ დამადგა ფეხი. თელი საღამოა და ხამე ვემზადებოდი, რომ ხო პიტონს ნახავ და უნდა ხელში ავიყვანო. შემდეგ გადაცემაში აუცილებლად გვერდებით რომ ჩვენ დაგვეკონტაქტეთ, როდესაც არ იქნება აგრესიული და განგამოცვლილი თუ კარხასა და ისე მოდით. ეხა ვიცეკოთ. განგამოცვლილი კარხასა. ეხა ვიცეკოთ? კი, რა. ვიცეკოთ, მაგრამ მე არ ვიცეკოთ მარტო ნანიკოსის ეკოს ჩემთან ერთად, მე ნანიკოსის მომდანე. ე, რა მაგარია. ეს ოცხო ჩევოს. შენ არა? შენი რიგიც მოვა. ნანიკო იცეკებს ჩემთან ერთად. მე და შენ. მე და ნინო შოუს ვამზადებთ, ცალკე ამბავი გვაქვს. ჩოლებრივი კონცერტისთვის. ე. ესე იგი, მოდი. მე რა ტრადიციულად შემოსილი ვარ. მოიცა მოგეხმარო, გინდა? ბატონო, მე აქ ავიხლართ. უარ გაიხლართო. აა, იწება. ეა. ისე ისე დაგი მაგრეს. სად გავიკეთო? აჰა, ეს მომეცი? ძალიან ძვირი.
Պիտոնզը ուպրոմ ձիմ է, ես տիցոցիտ, ես խելշի բեջիրոս, Արա, ջիվես չայի։ Արա, խատուլի, ուդա եխլ կամով խլարդավոգան։ Աբա դավից խետրա ունակնաս։ Ես է կաղաք է տեղամուցել է, մի դիրի։ Կայի ձրո։ Հագետոս եաղաց է ունը քոնդես, արլի ունը կիվելոսի պետի ույթարի գամխթարի։ Հետ աղաց։ Իտոլի նանիկո է թերչի։ Միտի, միտի արդան եպտե։ Արա, արձնով մեմ է միտեսկա, մի ակվ միցեք էպ։ Կադի, արա, արկամոմ միվ, ակվ մեմ մուցլի զամբեմի, իս է պրովեսիոնալ եմ դա ուտմոտ ճովի է։ Այսո գավակ էթով էղար սամացխով թվերավինակ մեր է։ Բրավո! Ոթարի նինո։ Սարյան դիդի մատ լոբա։ Սարյան սանախաոբա։ Ոչախ, նարիկո։ Եխա ռեկլամը դեկ չէ նադըքի իցեք է։ Հեկլամը շտրոսկ իտ է։ Կայ ռեկլամը շեմ դեկ բյապետ սակու չեմ ովա։ Մատլովա։ Դիդի մատլովա։ Սարմատ է բեպի։ Հեկլամը։